მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასეთ თემაზე. რა გზა გაქვთ გასავლელი? როგორ ხედავს ტარო ამ გზას? ვნახოთ აბა, რა გზას გადიხართ და რა გზა გაქვთ გასავლელი? თქვენი მომავალი, ანუ თქვენს მომავალზე გაიშლება ტაროს კარტი. დაჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ ამოიცნოთ ინფორმაცია, რაც გაჟღერდება აი ეხლა. და შეიძლება თქვენ ცხოვრებას მიესადაგოს. ამიტომ მოусმინეთ და რო გაიშლება სამ ვარიანტად. და რო გაიშლება სამ ვარიანტად და ნახოთ აბა. რა გზა გაქვთ გასავლელი? რა გაიარეთ, რას გადიხართ და რა გზა გაქვთ გასავლელი? ვნახოთ, რა მოდის თქვენთვის სამყაროდან? რა ბედნიერება, რა წარმატება, რა კარგი ამბავი, ხო? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. სამი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, სამ-სამ კარტს ამოვიღებ. პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. და მესამე ვარიანტი. რა გზა გაქვთ გასავლელი? რა გზა გაიარეთ, რა გზა გაქვთ გასავლელი და რას გაივლით? აი სამი ვარიანტია თქვენ წინაშე. თქვენ ცხოვრებაში იყო თუ არა ასეთი პიროვნება, რომელიც თქვენს ნერვებზე თამაშობდა, გამწარებდათ, თქვენს ემოციებზე თამაშობდა, ხო? ძალიან ძალიან განერვიულებდათ. იყო გრძნობები, იყო სიყვარული, მაგრამ ეს პიროვნება ტიპიური ენერგოვამპირი იყო თქვენ ცხოვრებაში. თქვენ როგორ გრძნობდით თავს მის ხელში? ალბათ წარმოვიდგენია, როგორ გრძნობდით თავს მის ხელში. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ თქვენ და ეს პიროვნება. თქვენ და ეს პიროვნება. ნახეთ რა საინტერესო ინფორმაცია. ამას შეხედეთ. თქვენ ავადმყოფურ მდგომარეობაში. რამდენჯერ გიფიქრიათ, ალბათ სახლიდან გაქცევა, ხო ესეა? ავადმყოფური სიტუაცია. თავიდან შეიძლება ითქვას, რომ მოტყუდით ამ პიროვნებაში. თავი წარმოაჩინა სულ სხვა პიროვნებად, მაგრამ სხვა პიროვნება შექრჩათ. სიტუაცია, რომელიც უკვე წარსულში მოიაზრება ეს ამბავი. წარსულშია უკვე. აქ სად იყო ეს მესამე არკანი? აგერ არის. აბა რა გზას გადიხართ ახლა და თუ მოდის აი ამისი კუდები, ამ ამბის, წარსულის კუდები თუ გადმოდის, აბა ვნახოთ. წარსულის კუდები. თქვენი მარტოობა ჩანს ახლა ამ ეტაპზე. ამ ეტაპზე, მაგრამ უფრო გაძლიერებული ხართ. ძალიან მიყვარს აი ეს არკანი, სადაც ამოდის ეს არკანი. იქ არის ადამიანი გაძლიერებული. და მთლიანად ფლობს აი ამ სიტუაციას, ადრე იგივე სიტუაცია, რომ ძალიან მოქმედებდა მის ნერვებზე. ეხლა მაგალითად უკვე სასაცილოდ გეჩვენებათ, იმიტომ რომ თქვენ ეს ყველაფერი გადალახეთ. ეს არის უკვე ყველაფერი წარსულში. აბა ვნახოთ, უკვე გაძლიერებული. გაძლიერებული თქვენ როგორ ხართ ეხლა, როგორ ჩანხართ? როგორ ჩანხართ? აი ნახეთ. აი აქ ჩანხართ როგორც მონეტების დედოფალი. თქვენი საქმე გაქვთ უკვე წამოწყებული, ნაბიჯებიც გადაგიდგამთ. წარმატებისკენ ასე თუ ისე ყოველ შემთხვევაში გვერდით აღარ ყავთ ის ადამიანი, რომელიც ადრე თქვენი ენერგიებით იკვებებოდა. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული და დედოფალი ხართ, სხვა თუ არაფერი. მონეტების დედოფალი. და აი ნახეთ, როგორ ჩანხართ გაძლიერებული და ეს პრობლემა კი, ეს წარსულის პრობლემა არის ძალიან დაპატარავებული, დაუძლურებული და ძალაწართმეული. ასე რომ თქვენ გამოდი, გამოხვედით გამარჯვებული ამ სიტუაციაში.
Nu, materialul meu mareoba gaut imdeni, rom tavs uplebas ver mitsem, tro aise heligashalo da aise abniot puli da ragats zalin iseti ragatsebi, vtkvat iseti rameebi sheidzinot, razedats tvali dakcheba, ase vtkvat, tken tavs verazlit amis uplebas, imdeni ara gaut shemosavale. Upro khelmomjirnet khart. Magram sheileba svaze uketesatats. Când îți scoare pietan gadi se spirone bai raga tomca cai camot stai sev. Gadi sta amitom gada ușat arsul și. Esari arsul își adamian. Şemdek. Ezi că ați mogot chance ai aseti chance cart cu un jocot monet epizde dupali. Cargat sac meșii gazlire bolita ai seț mervi argani gazlire bol. Ho, şemdek, mama vali, răz zălian, elus a interesat, că ni mama vali, mama vali, că interesat, răz am ovidat, că ce naot, esei că, răgază perioadica va, că în tuis hart, mușa opt, şeliba finanțeb să agrovept, da iz gazli republicali batoni, romelit tavi tavze mușa opt. Finanțează agroz, materialul urat, zlierdeba, am drus ca moșteba, mischoribași, și s-a nici n-am pirovneba, da o ceahă bis perspectivit. Nahet, certavidan aese chance, holoșemdec, ese. Atianis tasebi. Hatkma unda, o ceahă și șekna. Tkân im sahurept amas. Im sahurept. N-am duilat. Imitom rom iset pironebastan konda tken sakme adre tsarsulshi rom ai absoluturat imsakhurebt tken aseti adamianis gverdit qolas ser shesanishnavi meugle shesanishnavi megobari da tken qeqoleba tkvedit iseti mamakatsi romsats shegizet tamamot endot tkens gadaqvetilebebshi shegizet rchevebi kitkhot da ase shemdeg ai martlats rom მეგობარი მეორე ნახევარი როგორც შეიძლება იყოს შესანიშნავი. Ეხლა მინდა მე ძალიან მოკლე რომ არ გამოგვივიდეს ვიდეო. Მე აქუნდა დავსვა ესეთი შეკითხვა. თქვენი სურვილები, ყველას გვაქვს ჩვენი სურვილი, ხო? Კი, როგორ არა, ერთი მთავარი სურვილი არის ეს, რომ თქვენ პირად ცხოვრებაში გაიხაროთ. Chance მომავალში ეს თქვენი სიხარული. Აი ეს. Სხვადასხვა სამყაროდან დახმარება გაქვთ. Სამყაროდან დახმარება გაქვთ და შეძენა. Მადლობა უფალს. Ეხლა ნახოთ, შევეკითხოთ თქვენი მეორე ჩანაფიქრი რაც არის. Მარტო ეს ხარ გეკნებათ ჩანაფიქრი. Ზოგს მაგათად ბინი შეძენა უნდა. Აბა ნახოთ, ზოგს ჯანმრთელობის პრობლემა აქვს. Შევხედოთ, რა პრობლემასთან გვაქვს საქმე. Ra survilis asruleba gneba tkuen. Khandakhan gepikrebat. Khandakhan gepikrebat tsarsulze. Gepikrebat tsarsulze da chota ar iqos gznobebi gaqt shemorchenili aim pirovnebis, romelits qavdat tsarsulshi. Rahat opans ghetsodebat, itzit, ghetsodebat imitom rom, tkven rom daojaxdebit, is isev marto rcheba. Isev marto aris da, roi tkven kide upro mdzime mdgomareobashi. Sheiliba tsikhets ki chans ai ak ragatsa tavisuplebis akveta. Ragatsa iseti situatsia. Da tkven ro itsodet es pirovneba, tkven gnadrobt. Misgverdit rom iqavit. Verga pasedat, tavis tavs da apralos. Misgverdit rom iqavit, verga pasedat da ekhla ke gnadrobt. Itsis tkvenze qvelaperi, rom daojaxdebit da ase shemdeg. Magram ra mere, ras ushvelis tavis tavs, veraperzats ver ushvelis. Modit shevkhedot aba tkveni momavali. Kidev ai am daojaxebis garda. Tkveni momavali, rogor khedavs. Როგორ ხედავს ტარო, სალვადორ დალის ტარო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს.
თქვენ ჩანხართ აქ როგორც კვერთხების დედოფალი, ენერგიული, მხნე, მიზანდასახული, წარმატებული. ნახეთ, თქვენ დიდი შანსი გაქვთ რომ რაღაც კარიერულად წარმატებული იყოთ, ან რაღაცა მიმართულებით იყოთ წარმატებული. ლომის ნიშანი ხომ არ ხართ? Ai ac lomia, ragați, este de zodia ca lor nișani. Ho, mă cred mai rău, auzi, liberi lomii, ot. Ac ceans, cețlovani energie, bis, matare, veli, calbatoni, șarmiani, mimzit veli, romimați, ți tavisi, sacme, tavisi, mizani, ai rațunda, rațunda, icis, tavisi, gza. Da, mindă, ghitratrum, tkven, așețit, რომ გადადგეთეს ნაბიჯი, რომ გადადგავთ უბრალოდ, იმით რომ მე ვსაუბრობ მომავალზე. Რომ გადადგავთ ამ ნაბიჯს და შექმნით ოჯახს აი ამ პიროვნებასთან. აი ამ პიროვნებასთან არინანებთ, თქვენ ბედნიერი იქნებით. მოდით ვნახოთ ახლა ამ პიროვნებასთან თქვენ როგორ გრძნობთ თავს, როგორ იგრძნობთ უბრალოდ, იმით რომ ჩვენ გადავედით ახლა წარსულიდან მომავალში. Ვისაუბრეთ წარსულზე, აწყოზე და მომავალზე ვართ ახლა გაჩერებული. მომავალში როგორ იგრძნობთ თქვენ თავს ამ პიროვნებასთან? ნახოთ. ათიანის თასები ჩანს, კმაყოფილი უნდა იყოთ წესით. Так. Ак ჩანს გრძნობები. Ну, ბევრი რამე ჩანს აქ. ბევრი რამე ჩანს. Ай, თქვენი ინტუიციურობა ჩანს, იცით? Ძალიან ისეთი სხვათაშორის მაგიური ქალბატონი გამოჩნდა. Акაც, როგორც კვერთხების დედოფალი და ай акაც, როგორც ქურუმი ქალი, ისე გამოჩნდით. Аба ვნახოთ ამ ქურუმ ქალს, ანუ თქვენ. Რას მოუტანთ ამ мамаკაც? Რამდენად ბედნიერი იქნება ის თქვენთან? Კი, მისთვის ეს იქნება როგორც ღვთისმადლი. Თქვენი მის გვერდით ყოფნა იქნება როგორც ღვთისმადლი. Და ღვთისშეწევნა და ამისათვის ღმერთს მადლობას ეუბნება. Და თქვენთვის როგორი იქნება ეს მამაკაცი თქვენთვის? Აი, აქ ჩანს როგორც გითხარით. აი და ზუსტად, აი ზუსტად მორგებული თქვენზე. ეს არის მონეტების მეფე. მონეტების მეფე და თქვენ გამოიყურებით აი ასეთნაირად. ნახეთ. კვერთხების დედოფალი და მონეტების მეფე. ამაზე კარგი რა უნდა ისურვოს ქალმა? მოკლედ თქვენ გელოდებათ აი ასეთი სიტუაცია. მომავალში არ ინერვიულოთ არაფერზე, რაც იყო ცუდი, ჩაბარდა წარსულს, აღარ იფიქროთ ამაზე. Ეხლა თქვენ გადიხართ ისეთ პერიოდს, რომ აი არავინ არ ჩანს. არავინ. Და ასე თქვენ არ გაინტერესებთ. გაინტერესებთ მარტო მუშაობა და ფინანსური გაძლიერება და მოძლიერება. Და მომავალში გამოჩნდება ეს პიროვნება. აი ეს პიროვნება, ისანაც დაოჯახდებით და ეს პიროვნება თქვენთვის იქნება როგორც აი ესეთი ერთგული. ერთგული მამაკაცი. ეს არის ჩემი ну пани вар ай ама макацис იმიტომ რომ ეს არის შესანიშნავი მეუღლე შესანიშნავი როგორც мама შვილების мама ოჯახის ბურჯი და სხვათაშორის როგორც შვილი შობლებისთვის შესანიშნავი мамаკაცია ეს ყოველ მხრივ და საყვარლობა კი საყვარლობა мамаკაც არ გამოსდის იმიტომ რომ იმდენად ერთგულია იმდენად მოწადინებულია რომ ყავდეს თავისი ოჯახი რომ ეს საყვარლისთვის მაპატიეთ, მაგრამ არ დაკარგავს დროს. თუ ვთქვათ, ფული აქვს, ურჩევნია რომ ოჯახში დახარჯოს და თავის სულს უყიდოს რამე და თავის სულშულს. აი ესეთი ესია დახასიათებული აი ეს არგანი. ასე რომ ჩემო კარგო, არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, ღმერთმა ქნას რომ რეზონირდეს და ასრულებულიყოს ეს ინფორმაცია თქვენთან მიმართებაში. შეგიძლიათ გადაუღოთ ფოტო, შეინახოთ და როგორც პროგრამა ისე იმუშაოს და ე ამან ამ ორმა არკანმა. ხომ გახსოვთ თითოეული არკანი არის უნიკალური ინფორმაცია. აქ არის ორი ინფორმაცია, ანუ ორი არკანი, ხო? შეინახეთ
arăcuenut aravis, ez arit tkveni informația, vinc ehla miqurebt. Am videos qela ar nahas, magram ai vinc miqurebt imistvis ari. Da ro lataris principit mushaobs, kho itsit. Vinc nahas imisia es informatsia. Amitom ar gaushvat perspektiva khelidan da sheinakhet ai es ori foto. Ori arkanis foto. Da like-et video. Madlireba gamoxatet taros mimart. Am informații მიღების საპასუხოდ. Თქვენი თითოეული ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში თქვენთვის, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ. Დაროსთვის რომ უფრო ზუსტად იმუშაოს, ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და დაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად დაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 Sami otri sami. Vim eu reputit schrațra, huti șvidi șvidi, sami otri sami. Da mi reget WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și. Da ut cu atât drosati, da ca și ot cu întristaro, online și video zari sa șoalebit. Kide vertel și gaxenet. Facebook este veli gwerdi, gamit eches. Hagerepma. Is gwerdi agarar se vops. Videos kemot, videos kemot eria. Messenger-ში, სადაც უნდა დამიკავშირდეთ. Taros Gverdi. Ai ესე წერია, Taros Gverdi და ნახავთ. Წინა ვიდეო სწორედ ამ საკითხზე ჩავწერე, რომ ის ძველი Facebook-ის Gverdi აღარ არის. Აი, გაფრთხილებასავით ესე მოგაწოდეთ აი ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, განცხადება. Გავაკეთე. Ხო. Სამწუხაროდ 5000 გამომწერი მყავდა იმ გვერდზე. Და, ნუ, წამართვეს რა, წამართვეს, დაარღვიეს ის გვერდი. ვიღაცას დაჭირდა, ვიღაცამ დაადგა თვალი ამ ჩემს გვერდს. Და წლების მანძილზე ვაგროვებდი მე გამომწერებს. წლების მანძილზე. Ნუ, არა უშავს. Ცხოვრება გრძელდება, ჩვენ ახლა ახალი გვერდი გვექნება, ტაროს გვერდი და ჩემი გამომწერები გადმოდით აი ამ ახალ გვერდზე. Da, messengerit ik შევხვდებით. Ახალ გვერდზე. Ახალ გვერდთან რა messengerit იქნება. Ik შევხვდებით. Იქვე მოხდება ჩვენი online ჩართვებიც და video ზარებიც. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მომავალ შეხვედრამდე ახალ messengerში და ну, რა ვიცი, სხვადასხვა აპლიკაციებში. Გელოდებით, შემოკარგებო. Მომავალ შეხვედრამდე.